სიტყვები და პირველი პერსონალური გამოფენა ზედმეტად ემოციურია, რომ აი ამ ყველაფერს მასპინძლობს ხელოვნების სასახლე. ესეთი ბუმბერაზი და ისტორიული შენობა. Ხელოვნების სასახლის ამ საგამოფენო დარბაზში სრულიად განსხვავებული სამყაროა, რადგან აქ მხოლოდ ანგელოზები არიან. ენდი მეყანწიშვილის ყველაზე ლამაზი და გულკეთილი შობის ანგელოზები, რომლებსაც ისტორიული ქართული ქსოვილის სამოსი აცვიათ, რაც ნიშნავს იმას, რომ წინაპრების ტრადიცია ჯერ კიდევ ცოცხლობს. Ფრესკებიდან გამოტანილი ორნამენტები იმდენად ჰაეროვანია, იმდენად ფერადოვანია, იმდენად ჰარმონიულია, რომ ჩემს ანგელოზებთან რაღაც თანხვედრა მოხდა. Თეული ორნამენტი იმეორებს ძველი ქართული ქსოვილის ფრესკებიდან აღებულ ორნამენტს და შევჯერდით იმაზე, რომ აი ეს ნამუშევარი უნდა გადაეცეს ხელოვნების სასახლეს. ენდი მეყანწიშვილმა მის დასასახელოდ უნდა ითქვას, მოახერხა რომ ერთის მხრივ შეექმნა ჯადოსნური ბავშვური სამყარო და ამასთანავე შეენარჩუნებინა უმაღლესი პროფესიონალიზმი. Ხატვისა ჩვენთვის კიდევ მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენი წინაპრების, საქართველოს მეფეების, დედოფლების, მთავრების ქსოვილი აი ამ ანგელოზების და ამ საშობაო განწყობაში იქნა ძალიან ორგანულად წარმოდგენილი და ამიტომ ამ საგამოფენო დარბაზებს ყავდა უამრავი დამთვალიერებელი და ბავშვებმა წაიღეს ძალიან მნიშვნელოვანი სამყარო, სამყარო რომელიც ქმნის სითბოს, სიყვარულს და სიკეთეს. Ხატვის პროცესი, რომ მუდმივად განვითარება დიაეს ენდი მეყანწიშვილის ნამუშევრებში იგრძნობა. Ის არამხოლოდ მხატვარი, არამედ დიზაინერი, მოქანდაკე, დეკორატორი და არაერთი სოციალური პროექტის სულისშემდგმელია. Ზამთრის აი ამ პეიზაჟებს ის აბრეშუმის ღრუბლის გამოყენებით ხატავს და მისი ერთ-ერთი საავტორო ტექნიკაც სწორედ ეს გახლავთ. Მოგიყვებით ამ ნამუშევარზე, რომელიც აბრეშუმის ღრუბელზე არის შესრულებული. Ალბათ ყველა მიცის აბრეშუმის პარკი როგორ გამოიყურება და ეს არის დაშლილ მდგომარეობაში და გადატანილი ტილოს და შემდეგ არის შესრულებული ეს ზამთრის პეიზაჟი. Მართალია, ხელოვნების სასახლეში მისი პირველი პერსონალური გამოფენა დასრულდა, თუმცა ანგელოზების მუზეუმი დამთვალიერებლისთვის ყოველთვის ღია. იცოდეთ, რომ ნაფარეულის 6 ნომერში მობინადრეებიც ძირითადად ანგელოზები არიან. მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ ამ ყველაფერთან ერთად ეს სოციალური საწარმოა და მხატვრისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი. იქ, სადაც სანტა არ ჩანს, ანგელოზები ჩნდებიან. Ჩვენ სამუშაო ჯგუფი, ჩვენი მეგობრები, ჩვენი შემოგმეთვითი ჯგუფი ვაგროვებთ ნივთებს და უშუალოდ ერთი ნახატი გავგაქვს აუქციონზე და გაყიდული თანხებს ვუყრით თავს, მერე ვყიდულობთ პროდუქტებს არამალ ფუჭებად, სტანსაც მელს და ვიმკოქს იმ ოჯახებში საჩუქრებს ნაძვისხეს და მათ ოჯახებში ცინთებას ახალწლო ნაძვისხე. სხვადასხვა ქვეყნებში არსებობს ეს ანგელოზების მუზეუმი და საქართველოს არ აქვს. Რატომაც არა? Გავუკეთეთ ანგელოზების მუზეუმი ნაფარეულისებში. ანგელოზების მუზეუმი სიტყვა მუზეუმი ისეთი რამე, რომ უნდა აერთიანებდეს სხვადასხვა ხელოვანებს, ხო? Და ვფიქრობდი საქართველოში არსებული ადამიანები, ხელოვანები, მხატვრები თუ გამოყენებით ხელოვნების ავტორები გაერთიანდებოდნენ ამ სივრცეში და ვინც კი ქმნის ანგელოზებს, ანგელოზების თემაზე რამე პროდუქტს, განთავსდებოდა შესაბამისად დამთვალიერებლებისთვის უფრო საინტერესო იქნებოდა ექსპოზიცია. Გარდა იმისა, რომ ხატვარი ტილოზე სხვადასხვა ტექნიკას ანვითარებს, ასევე გამოყენებითი ხელოვნების ნივთებსაც ამზადებს. მაგალითად, აბრეშუმის პარკის გამოყენებით სამკაულს, რომელიც ძალიან მსუბუქი და ჰაეროვანია. სხვათაშორის ძალიან ბევრჯერ დამიჭერია ჩემი თავი იმაში, როცა ვხატავ და გამოვხატავ ანგელოზის სახეს, მეღინება. Გამოდის ჩემს ნახატებს ვუღიმი და ზუსტად მაგ ემოციას ვგრძნობ დამთვალიერებლისგანაც, ჩემს სივრცეში ვინც კი შემოდის, ჩემი ნახატები თუ ღიმეს იწვევს, ეს ძალიან მაბედნიერებს და თითქმის ყველა ადამიანი, ვინც კი ათვალიერებს ამ სივრცეს, ყველა ნახატში პოულობს თავის თავს და ეს ორ მაგად სასიხალოა. ანგელოზების მუზეუმის მთავარი მიზანის ხომ სწორედ ეს არის. იმოგზაურო ზღაპრულ სამყაროში, დაიმუხტო ბევრი დადებითი ემოციით და უბრალოდ გაიღიმო.